ჩვენ დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, კონკრეტულად ფერმერებისთვის, გაგვეცნო იმ კვლევის შედეგები, რომელიც ჩაატარა ჩვენ მოუცხოელმა ექსპერტებმა. კვლევა ეხებოდა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწებზე აგრარული ნარჩენების წვის ალტერნატიული მეთოდით გამოყენების ეკონომიკურ შეფასებას. შეხვედრა იყო ძალიან ინტერაქტიული, საკმაოდ დაძაბულ რეჟიმში მიმდინარეობდა დებატები, გამოითქვა ძალიან ბევრი შენიშვნა, ძალიან ბევრი მოსაზრება, რაც აუცილებლად იქნება ინტეგრირებული ამ კვლევაში. ასევე ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ საჭირო არის კონკრეტული კვლევის, ამ კვლევის კონკრეტულ რაღაც ნაწილებზე უფრო მეტი საუბარი და დეტალიზაცია, და შევთანხმდით, რომ ამ შეხვედრებს დავაორგანიზებთ უახლოეს მომავალში. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები მიგვაქვს ჩვენ დღეს აქედან და შესაბამის უფრო ემოციურ პირებთან განვიხილავთ ამ კვლევის შემდგომში პერსპექტივას და მისი განხორციელების საომავლო პერსპექტივებს პრაქტიკაში. ასე ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ წინა შეხვედრისგან განსხვავებით კვლევის შედეგების პრეზენტაცია ჯერ მოგვეხდინა აქ ადგილობრივ დონეზე, რომ კონკრეტულად ფერმერებისგან მიგვიღო ის შენიშვნები, რაც მათ ექნებოდა ამ კვლევასთან დაკავშირებით, და მხოლოდ ამის შემდგომ უკვე უფრო მაღალ წარმომადგენლობით დონეზე გაგვეტანა ეს კვლევის პრეზენტაცია. ჩვენ წარმოადგენთ კავკასიის რეგიონულ გარემოს დაცვის ცენტრს, რომელმაც გააკეთა, ესე იგი, შირაქის ველის მიმდებარე ტერიტორიაზე კითხვები შეავსო. ეს თვითონ პროექტი იყო დაფინანსებული GIZ-ის მიერ. 7-დან 8 სოფელი იყო, სადაც ჩავედით და ჩავატრეთ. 300 ოჯახი გამოვკითხეთ. 300 ოჯახიდან 150 ოჯახი იყო, რომელსაც ჰქონდა 5 ჰექტარზე ნაკლები, და 150 ოჯახი იყო, ვისაც 5 ჰექტარზე მეტი ჰქონდა. ანუ ეს იყო საჭირო თვითონ ამ კვლევისთვის. მიზანი არის იმისთვის, რომ შესაბამისი კანონმდებლობა იყოს მიღებული, ანუ წვასთან დაკავშირებით, წვას აკრძალვასთან დაკავშირებით, ამიტომ ჩატარდა ეს კვლევა. management practices. ესე იგი, სამი გამოკითხული ფერმერების 3% მიიყვება აი ამ კონსერვაციულ დამუშავებს და იღებს დამუშავებას და კომბაინს იყენებს მოსავლის ასაღებად. მნიშვნელოვანია, რომ ნამჯის ნარჩენების გადამუშავება ისე მოხდეს, რომ საწვავად გამოყენებადი გახდეს. დღეს ადგილობრივები საწვავად შეშას იყენებენ. დედოფლის წყაროში საკმაოდ მაღალია შეშის მოხმარების მაჩვენებელი, რაც აყურადღებოა. და თუ შეშას ამ ნარჩენებით შევცვლით, შევძლებთ შევამციროთ ტყეების ჩეხვა. ეს იქნება გაცილებით იაფი და ეფექტური. გამოკითხვაში ფერმერების დიდი უმრავლესობა მომხრეა ნაკვეთების გადაწვა აიკრძალოს, თუმცა ფერმერებს გადაწვის აკრძალვაში დახმარება სჭირდებათ. გაცილებით მეტი ხარჯები ექნებათ გადაწვის ალტერნატიული გზების გამოყენების დროს. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ იქნება სახელმწიფოს მხარდაჭერაც, შედეგს მივიღებთ. ჩვენი მუშაობის მიზანი ესაა, რომ დავითვალოთ საბოლოო ჯამში გაზრდილი ხარჯების მიუხედავად ახალი მეთოდით ნაკვეთის დასუფთავების ან ნარჩენების მიწაში ჩახვნის შემდეგ რამდენი წლის მანძილზე რამდენად მეტსარგებელს მიიღებს ფერმერი. ტენიანობას მოუმატებს ნიადაგს, მაგრამ მეორე სწრაფ ეს მთელი საზოგადოებისთვის არის კარგი. 8 წლის განმავლობაში დამუშავე ნიადაგს, მეტის ნამდვილ ჩაკუწოს მოხდა. მორგებულია იმასე, რომ ეს შედეგები მივიდა, რაღაც ვიღებდა, მეტი სტრუქტურა გაუმჯობესდა. მე ვთქვი ესე, მოსავლიანობა გაიზარდა. ამასთან ერთად შევიცინა ხარჯები დამუშავების დროს, თესვის დროს. მექანიკური დამუშავების დროს ნაკლები ხარჯები გამინდის. რა თქმა უნდა, იმ აღების დროს ხარჯი მეტი არის, ახდენი დაკუჭვას ნამჯის, დაემატება დაკუჭვის ხარჯი. სამაგიეროდ მოსავლის რაოდენობა ახლა მეტი მოქვს, ამ ხარჯს ვიღებ და უბედეს მოსავალს ვიღებ. ურჩევ, იმიტომ რომ ნიადაგები ძალიან დაეს გამოფიტული.
ასეთი ვალვარო ვალვის პერიოდში ხდება ნიადაგის გამოშრობა სწრაფად, ეს ოდესაც ჰუმუსით არის გამდიდრებული, ანუ ამჯა დროულად არის მინერალიზებული ჰუმუსით არის გამდიდრებული, უკვე ის წყალს აკავებს და მეტად წყალდევადია, აღარ ხდება ამ ნიადაგის დახეთქვა და გამოფიტვა რა. აგიტო ჩვენ ესე დაამუშავა ამ ტექნოლოგიით. შედეგი თქმა ყოფილი ვარ, რომ ყველა მხარემ გაიგო დღეისათვის არსებული პრობლემები. მომავალში ნახოთ, თუ ეს აღქმა ნებით გამომჟღავნდება, მიესალმებით. თუ ეს დღევანდელი თანხმობა რომ დიახ, გვეთანხმებიან და მარტო დარჩება საუბარი საუბრისთვის. თუმცა მგონია რომ რაც უფრო სწრაფად გადაწყვეტს სახელმწიფო თავის პოზიციას უნჯობესი იქნება, თორე ფერმერთა პოზიცია ნათელია. ისინი ნათელ გზას მიესალმებიან, მაგრამ საჭიროა ამისათვის სახელმწიფოდან როგორც პოლიტიკური ნება, ასევე ინსტიტუციონალური მხარდაჭერა.